ყველაზე გავრცელებული ფრაზა არის, რომ ჩემი თავის ფსიქოლოგი მე ვარ, მე უნდა დავეხმარო საკუთარ თავს, ან მაგალითად მე ყველაზე ძლიერი ვარ და არ მაქვს საჭიროება, რომ ვინმე დამეხმაროს, ან თერაპიაზე დადიან სუსტი ფსიქიკის მქონე ადამიანები. და ყველას ერთად ვუპასუხებდი, რომ თერაპიაზე პირიქით დადიან ძლიერი ფსიქიკის ადამიანები, თუ შეიძლება რომ ასე შემოვატრიალოთ, გამომდინარე იქიდან, რომ იღებენ საკუთარ თავზე პასუხისმგებლობას თავად. და ეს პასუხისმგებლობა არის ჯანსაღი პასუხისმგებლობა საკუთარი თავის წინაშე, რომ მე მზად ვარ დავეხმარო საკუთარ თავს, მივიღო ყველა ჩემი გამოცდილება ისეთი, როგორიც არის, გადავამუშაო და ამის მერე გავაგრძელო გზა და თან ვსწავლობ, როგორ მივიღო ჯანსაღი დახმარება კრიტიკის გარეშე, მე თვითონაც როგორ გამოვიტანო და შევერიო სოციუმს უკვე ასეთი და მოკლედ ეს პირიქით საინტერესო გამოცდილებაა ჩემი განცდით.